გამარჯობა მეგობრებო! მოგესალმებით. დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით და ძალიან მომენატრეთ. რომ არ მოუყვებოდი ჩვენს გამომწერებს ეს პაუზა, რის გამო გვქონდა და ვისი ბრალია საერთოდ პაუზა. მოდი ამაზე შემდეგ ვიდეოში. არავითარ შემდეგ ვიდეოში. ახლავე მოგიყვებით. არა, საჭირო არა. მოგიყვებით რა საჭირო არა, საჭირო არა. ახლავე, ესე იგი. გაიგებს ერთ დღეს ნიკოლოზთან ილაპარაკე. ამოჭერით ეს ამოჭერით. ნიკოლოზი ზის თურმე მარტო. ფუ შენი ფუ სად მოკვდი? აუ ცოტა მომშივდა. წავალ ნახავ, რამე ხო არ დარჩა. მაგრამ რა უნდა იყოს? მთელი დღეა სახლში მარტო ვარ. თან ფულიც რო არა მაქვს. ბიდის დანაზოგი. ბიდის დანაზოგში იქნება. ესე იგი, დანაზოგი აქ მაქვს. მარა ეს რო დავხარჯო, მერე ბიდის რაღა ეშველება. ისი კვერცხში ამ შეანახია თან მართლა რა კვერცხია. არა უშავს რა. ისევში ახლა მაპატიებს ბიძაჩემი, არა უშავს. ოტ. აუ, არაფერი აღარა. ასე მალე რა ურჩევ ფული. აუ, მარტო ერთ ფრიზე დამჭირდება ეს. კი, ვიღებთ დღეს ყველაფერი მოფიქრებულია, რაზე ვიღებთ, რას დავაგემოვნებთ, კი ბიუჯეტი არის დევს, კი, არ არის არანაირი პრობლემა. პრობლემა? ერთი წუთი. ეს ბიდის დანაზოგია? ეს ბიდის კვერცხია? ეს რა გააკეთე? რა იყო? არ მოგშიებია შენ? რა მომშიებია რა? მთელი ფული, მთელი ბიდის ბიუჯეტი დახარჯე. რა ხურდა ხო მოგიტანე რა? რა ხურდა მომიტანე რა? დაგიტოვე შენც. რა დამიტოვე, რა დამიტოვე რა? ეს რა? მთელი ერთი წლის ბიუჯეტი დახარჯე. ნამუსო რა? ახლა თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ. ეს ვაჟბატონი ღირსი იყო, მცირე კი არა. მართლა უნდა ხელი გავწიო. რა ხელი გავწიო ბეჭო? შენ ხარ მოსაკლავი. მოსაკლავი თუ არა რატო იღებ ჩემთან ვიდეოს? იმიტომ რომ ასეა საჭირო. რატომ არის საჭირო? ამას ახლავე გეტყვით ნიკოლოზი. უეცრად მოხდა ჩვენი გამომწერების ავარდნა. რაც გამოიწვია ჩემი და ნიკოლოზის ვიდეომ ველოსიპედთან დაკავშირებით. ველოსიპედის ვიდეომ YouTube-ზე მოაგროვა 130 000 ნახვა. და პლუს 2000-მდე გამომწერი. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კინკლაობა და რაღაცა ბავშვური სცენები. კი, აბა რა, სულ ბავშვური. ბავშვური სცენები უნდა გადავიღდო უკან და უნდა მიგვიხედა საქმეს, უნდა მიგვიხედა საქმეს. კი. და არა ბავშვურ სცენებზე. ამიტომ ნიკოლოზის წყალობით, რაც წეღან მოგიყევით იმის დამსახურებით, ჩვენ დღეს არ გვექნება არანაირი კვების ვიდეო და არც განხილვის და საერთოდ სანამ ნიკოლოზი იმ დახარჯულ 1648 ლარს უკან არ დააბრუნებს იმ 20 თეთრიანებთან ერთად ვიდეოს საკვებთან, კრამის ყიდვასთან დაკავშირებით ვერ გადავიღებთ. 1647 და 95 თეთრს. 20 თეთრიანებსაც მოიტან. 20 თეთრიანები მე ხურდად მოგიტანე. ალბათ იკითხავთ თუ რა კონტენტზე გადავდივართ რა, თუ ჭამა არ იქნება და ფული გამოგველი, აბა რა უნდა გააკეთოს ბიდი? ბიდი ხო ჭამაა თვით. და ეს ვიდეო იქნება შემდეგში. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ როგორც ხედავთ თვალყურს ვადევნებთ თამაშს დაამსხვრიე და მოიგე, სადაც სამი მონაწილე, აი ერთი უკვე გამოჩნდა და იღებს ციფრს დოლურადან და ეს ციფრი ცუდად ჩანს. კადრი კარგი მოვიდი ამას მერე დავუბრუნდეთ, შეგახსენებთ წესებს. იქნება სამი მონაწილე, როგორც მოგეხსენებათ და სამივე მათგანს ექნება ხელთ არაფერი, საერთოდ არაფერი. ისინი დოლურიდან ამოიღებენ შემთხვევითობის პრინციპით ციფრებს. 24. და ამ ციფრებზე დაწერილი ნომრებით ისინი ამოიღებენ ნივთს, რომლითაც უნდა დაამსხვრიონ ის ნივთი, რომელსაც მივაწვდი მე. და 24 ნომერი არის ტაფა. დამსხვრევის შემთხვევაში ისინი იგებენ 15 ლარს და აი მგონი პირველმა მონაწილემ დაამსხვრია. არა, არა, არ დაუსხვრევია, შევცდი მაპატიეთ. მოდი გადავიდეთ უშუალოდ მონაწილეებზე. და სწორედ ახლა ვადევნებ თვალყურს პირველ მოთამაშეს, რომელიც ცდილობს, რომ ტაფით დაამსხვრიოს ტიტა, ნუ ტიტა როგორ უნდა დაამსხვრიოს ეს სათუოა, მაგრამ უნდა გაწყვიტოს როგორღაც, რომ მოიგოს 15 ლარი. რამ უშედეგოდ დაყარა ფარხმალი. აი ეს არის ჩვენი ახალი კონტენტი და ამას გადავიღებთ შემდეგ ვიდეოებში. კი ბატონო, როგორც ვიხვთით და როგორც უკვე იცით, კონტენტს ქვია დაამსხვრიე და მოიგე. მოიგე. მონაწილეები მოიგებენ 15 ლარს დამსხვრევის შემთხვევაში. ხოლო ვინცაც ყველაზე მეტი დამსხვრევა ექნება, ანუ მონაწილეები ვინც მოიწონებენ თავს, კიდევ და კიდევ მოვიწვევთ და 15 ლარს ხო შეაგროვებენ და ითამაშებენ ფინალში 150 ლარს. ვეძებთ სპონსორს, რომელიც ხელს შეგვიწყობს ამ ვიდეოების გადაღებაში და ფართს გამოგვიყოფს ამისთვის. კი, სულ მცირედი ფართი გვჭირდება, სადაც მოვიწვევთ უშუალოდ უცხო მონაწილეებს და ისინი მიიღებენ ამ თამაშში მონაწილეობას. შეგვეხმიანეთ, მითითებული არის აღწერაში მეილიც, Facebook-იც, TikTok-ზე გადმოდით და უყურეთ ჩვენ სახალისო ვიდეოებს, რომლების გადაღებასაც უფრო და უფრო გავაგრძელებთ. ნიკოლოზმა მოინანია თავისი ცოდვები და არ მოინანიე? ნუ არ მოინანიე. ნიკოლოზმა მოინანია თავისი ცოდვები. მოინანიე, ხო. და უფრო და უფრო ხშირად გავაგრძელებთ ვიდეოების გადაღებას. მონაწილეობის მსურველები შეგვეხმიანეთ Facebook-ის ლინკი აღწერაშია, გადახვალთ ამ ლინკზე, შეხვალთ, მოგვწერთ. ბიდი მონაწილეობა გვსურს ვიდეოში დაამსხვრიე და მოიგე რათა მოვიგოთ 15 ლარი და პურის ფული მქონდეს. და ჩვენ მოგიწვევთ და მიიღებთ მონაწილეობას. და ფინალში, რა თქმა უნდა, 10 ჯერ გაიზრდება ეს თანხა. ანუ 150 ლარი. მშვიდობებით მეგობრებო, ძალიან მალე შევხვდებით.